Ахали оппозиции ერთობა და მათი ხედვები ევროინტეგრაციის გზაზე. Дроа Гирчи მეტი თავისუფლებისთვის და სტრატეგია აღმაშენებელი სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებს შეხვდნენ. Სამი პარტიის ლიდერებმა დამსწრეებს ევროკომისიის 12 პუნქტიანი რეკომენდაციების შესრულების შესახებ საკუთარი ხედვები გააცნეს. Აღნიშნულ შეხვედრას და ახალი ერთობის გააქტიურებას გამოეხმაურება მოჰყვა პოლიტიკურ სპექტრში. Оппозиციის სხვა წევრები სამი პარტიის გაერთიანებაში გაწევრიანებისგან თავსიკავებენ. Та амбобен, ро мати мизани бундования. Шефасебепши განსაკუთრებით ხისტია ნაციონალური მოძრაობა. Мартул партияში კი აცხადებენ, რომ ამ ოპოზიციური ერთობის ჩამოყალიბება ქვეყანაში პოლარიზაციას კიდე უფრო აღრმავებს, რაც თავის მხრივ ევროკომისიის პირველ პუნქტს დეპოლარიზაციას ეწინააღმდეგება. Вкро про იყო ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა, ძალიან ბევრი შეკითხვა, ძალიან ბევრი აზრი, მოსაზრება და ჩვენ ხო რას ვკნით, აბსოლუტურად ღიაკთა გამჭვირვალე პროცესი, სადაც კრიტიკული აზრია ძალიან მნიშვნელოვანი. Მაგრამ თავარი, დიახ, ერთიანობაშია გამოსავალი და ამაზე აბსოლუტურად ყოველთან ხდება და ჩვენ ამ გზით უნდა ვიაროთ პროევროპულ ფლანგზე. Ჩვენ გვჭირდება ერთიანობა. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც შეიძლება დავარქვათ ამას დაკვეთა იყო ერთობაზე თვითონ ამ აუდიტორის მხრიდანაც ისინი ფიქრობენ რომ ერთობის გარეშე ივანიშვილის სისტემის დამარცხება იქნება უკიდურესად რთული ამიტომ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის რომ რაღაცნაირად მივახციოთ ოპოზიციურ ფლანგზე ერთობაზე არა მარტო ოპოზიციურ ფლანგზე როგორც ამ ადამიანებს შესაურებოთ ახლა და უხსნით რატომ არ ამ პოზიციაზე ესე ვაპირებთ რომ უხსნათ ყველას მათ შორის საჯაროდ თუ ლაპარაკოთ ამაზე არჩევნებამდე მისასვლელ გზებში ანუ საერთო ნაბიჯების კოორდინირებული სულების გამონახვა საჭიროა მაგრამ ერთიანი სია ის რომ ყველა პარტია ერთი სიით გავიდეს ეს იქნება დამარცხების ფორმულა ბიძინა ივანიშვილის რეჟიმთან კაფიოთ მჯერა ამ ყველაფრის იმიტომ რომ მრავალფეროვნება საჭირო პოლიტიკაში თუ კი გინდა დაამარცხო ის რეჟიმი რომელიც დღეს არის გაერთიანება რომ აი ბიძინა ცუდია ჩვენ კარგები ვართ კიდევ ერთი რიგით გაერთიანება იქნება თუ ისინი არ შემოიტანენ რაიმე იდეას რის გარშემოც ერთიანდებიან. ის იდეაც რომ ჩვენ ევროპა გვინა არც ეგ არ არის ვთქვათ ნათელი ჩვენთვის, იმიტომ რომ ევროპა შეიძლება იყოს უნგრეთიც და ესპანეთიც და გერმანიაც. საბოლოო ჯამში მე ამ გაერთიანებას სკეპტიკურად უყურებ, თუნდაც იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობა საკმაოდ აგრესიულად შეხვდა ამ გაერთიანებას და იღრინება მათ მიმართულებით. Თუ ასე გაგრძელდა და მათ მთავარი ოპოზიციური პარტია არ შეუერთდა, მე ვარაუდობ რომ ეს გაერთიანება დასრულდება იმით რომ ზურა ჯაფარძე წავა ამ გაერთიანებიდან და იტყვის რომ მეო საჯაროდ არ ვილაპარაკებ რატო წავედი ამ გაერთიანებიდან. ინტენსიურად მიმდინარეობს ახლა ახალი პოლიტიკური პოლიციის შექმნა, რომელიც დაექვემდებარება კეზერაშვილს, მის ფინანსურ რესურსებს და სურთ რომ ამ პოლიტიკურ ველზე მიმობნეული ნარჩენები ნაცმოძრაობისა შეკრიბონ ამ სამეულის გარშემო. 12 პუნქტიანი გეგმა პრაქტიკულად იქცა გარკვეული პოლიტიკური სუბიექტების ხელში სასპეკულაციო თემად. ერთიანდება ქალბატონი ლიაკა, ბატონი ვაშაძე და გირჩი. ეს ნიშნავს იმას, რომ 0 პლუს 0 პლუს გირჩი არის 0. ამ ზეროებისგან განსხვავებით ნაციონალურ მოძრაობას კიდევ რაღაც პოლიტიკური რესურსი აქვს. შესაბამისად არ არის გასაკვირი, რომ ეს ზეროების გაერთიანება ევედრება ნაციონალურ მოძრაობას, რომ შეგუერთეთო, მაგრამ აქ კიდევ მეორე ალოგიკურობას ვაწყდებით, რომ ეს ყველა იყო ნაციონალური მოძრაობის ნაწილი. და რაღაც გამოეყვნენ თუ ისევ მათთან ყოფნა უნდოდათ.